გამარჯობა. Თუ ქვეყნის მომავალზე და არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებაზე მზრუნველმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა დაგიყადაღათ ანგარიში, უძრავი და მოძრავი ქონება და თან ფინანსური სანქციების დაგაკისრად, ესე იგი თქვენ არასწორად აირჩიეთ პოლიტიკური ძალა, რომელსაც თქვენი დანაზოგი შესწირეთ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არის ის პარტია, რომლის შემომწირველების არც ფინანსური მდგომარეობით, დარჩენა ტანებით მოგელაძის უწყება არ არის დაინტერესებული. BTV სტუდია წარმოგიდგენ ჟურნალისტურ გამოძიებას, ნაციონალური შემომწირველები და თვალებახვეული თემიდან. ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ნაციონალური მოძრაობის შემომწირველების სია გამოაქვეყნა. 747-მა ფიზიკურმა პირმა მართველ პარტიას 17 მილიონი ლარი ჩაურიცხა. ამ სიიდან ჩვენ 100-ზე მეტი შემომწირველის ფინანსური და მატერიალური მდგომარეობა შევისწავლეთ. ჟურნალისტურმა გამოძიებამ გვიჩვენა. მართველი პარტიის შემომწირველთაგან 27 პირი სოციალურად დაუცველთა ბაზაშია დარეგისტრირებული და ხელისუფლებისგან 30 ლარიან დახმარებას ითხოვს. ამ პირებმა მართველ პარტიას 641.440 ლარი გადაურიცხეს. შემომწირველთაგან 25 პირის საცხოვრებელი სახლი და სხვა ქონება იპოთეკით არის დატვირთული. მათ ვალების გასტუმრების ნაცვლად ნაციონალურ მოძრაობას 760.935 ლარი აჩუქეს. ჩვენს მიერ მოკვლეული დოკუმენტაციით შემომწირველთაგან 7 პირის ქონება დაყადაღებულია. მათ კი ჯამში 283.946 ლარით დააფინანსეს ნაციონალური მოძრაობა. ერთ-ერთ მათგანს, ჰამლეტ ამისულაშვილს, სახლში მივაკითხეთ. აუჯობეთ. აუჯობეთ. დიახ, ბატონო. მოდით BTV სტუდიოდან არ შევა. აუჯობეთ. აუჯობეთ. ამისულაშვილმა გვითხრა, რომ ბიზნესმენია, სააქციო საზოგადოებაში წილს ფლობს. ასევე საწარმოს დირექტორია და მას ხელფასი 2000 ლარი აქვს. მე მაქვს ჩემი ბიზნესი. დიდი ხანია. დიდი წელია მაქვს სააქციო საზოგადოების მეცილება. ხელფასი სადაც 2000 ლარამდე მაქვს ხელფასი. მის გარდა თუ კიდევ რაღაც სხვა შემოსწორნე მარტო ის ხელფასი, რომელიც მე მაქვს. ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად ამისულაშვილთან სამსახურში მივედით. იგი დირექტორი არ აღმოჩნდა. გამარჯობა ბატონო ჰამლეტ. ჩვენ ტელევიზიიდან ვართ, გუშინ იყვნენ თქვენთან მოსულები. შეგიძლიათ რომ გითხრათ ეს საწარმო რა საქმიანობთ, რა საკეთებთ, რანაირად? რა დაგვათვალიერებინა თქვენი საწარმო და თქვენ რა საქმიანობთ აქ? რაში გაცხოვრე? რა რაღაც აგნებო. დირექტორი ესა და აგნებო. მეორად ტექნიკური დირექტორი. ეს გაგებაქს. არაფერი, აი გითხარი თქვენი რა საქმიანობთ აქ და ეს საწარმო რა საკეთებს აქ? ავტოსარემონტოს საწარმო. თქვენ რა საქმიანობთ აქ? მე ტექნიკური დირექტორი ვარ. ჰამლეტ ამისულაშვილი სააქციო საზოგადოება ავტომობილის სამში ფლობს წილს. სააქციო საზოგადოების მთელი ქონება დაყადაღებულია და საწარმო არ მუშაობს. სააქციო საზოგადოება ავტომობილის სამში ფლობს თქვენ აქციებს. დიახ ბატონო. 2003-დან არის დაყადაღებული, 2005 წლიდან ადის საგადასხადო გირამდობა და 2009 წელს ისევ დაყადაღებულია ავტომობილის სამი მთელი ქონება. ანუ არ ფუნქციონირებს ეგ ავტომობილის სამი. რეალურად თქვენ იქიდან არ გაქვთ რანაირი შემოსავალი. ეს არ ამას, მაგრამ ხომ კონდა რა? არა, 2003 წლიდან მოყოლებული არ გაქვთ იქიდან შემოსავალი, იმიტომ რომ დაყადაღებულია საგადასხადო გირამდობა წელს, ანუ ავტომობილის პროცესია და მიწას რო არის 4 ნომერში, სადაც არის ა, ისე დაყადაღებულია. 4 ნომერში, მაზნეშის 4 ნომერში. ო, ტერიტორია დაყადაღებული. ორი დაყადაღებული. ჰამლეტ ამისულაშვილმა დაგვიდასტურა, რომ მისი ქონება მართლაც დაყადაღებულია. არა, ადავა ეხლაც ადევს თქვენს იმას. კი, ადევს, იმიტომ ეხლა ყადაღა ერთი ლარის რო კონდეს. იუნები მართლა ადევს ყადაღა, რომ შეგიძლიათ ნახო და ადევს ყადაღა. ვიცი ბატონო, ვიცი. ვიცი ერთი ლარის რო კონდეს დავალიანება, ერთი ლარის რო კონდეს დავალიანება რა, ყადაღა ის ავტომატურად ედება წარმოებას. აღმოჩნდა, რომ ამისულაშვილი ხელფასსაც არიღებს და არც სახელფასო პლასტიკური ბარათი აქვს. შემოსავალია და რამდენი გაქვს? ეს კომისარის საფასურის შეგიძლიათ იმის დასაბუთება რომ გქონდათ საშუალება ის 4000 ლარი გადაგერიცხა. აქედან თქვენ გერიცხებათ ბანკში, ხო, ხელფასი? აქ რომ არა, არა, მე მე ხელზე იღებ. კი. ხელზე იღებ. ხო, მაგრამ კანონით რომ ხელზე აღებ არ შეიძლება? არ გაუგულია კანონით ხელზე აღება თან ეს. არა, შეიძლება. ხელზე აღება არ შეიძლება კანონით. ხელფასის შრომის დანაშაული. უკვე ორი წელია. ხელფასი არის აკრძალული კანონით. უნდა ჩაგერიცხოთ ბანკში. ანუ თქვენ რეალურად შემოსავალი არ გაგაჩნიათ, ხო, ესე რომ ვთქვათ. დასაბუთებული, იმიტომ რომ ბანკში ხარჯების ბრუნვა არ არის თქვენზე დაფიქსირებული. თქვენ რა გინდათ მაინც მე ვერ აღვიწოთ.
Baton Mahamlet Magangui Martarum, communist Bizdroidan, Tanam de Bobbeze Mushaobda, the National Urmozropas, Machin Deligada Nahulitan Hashetira. Communist is Rodan that's for me. Well, I made the town of Mutas, Mepols and Contra Jamosol, no one's a good one. Homogram, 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 Amisulashvilma meti damajereblobistvis gvitkhra rom aramkholod piradi aramed mteli ojakhis danazogi shetsira partias. Chon budget imdenia gesmis rom mag tanqas ertei chegvide sheobrot da galavitsot. Mato me khoro ojakhshi ra ojakhshi qala mushaobs esmis. Qala somtsovani adamia. Da mteli tu shemosavli alekt da gadavurtqet natsional mozdraoba. Rator sheizleba gaso gamagamine tetti ra rato rato gigvit. Rato gigvit ra ra mokhda. Ანუ თქვენთვის ნო ოჯახზე უფრო მნიშვნელოვანი ნაციონალური მოძრაობის კეთილდღეობაა ეს. დიახ ბატონო. დიახ. როგორც გაირკვა ბატონ ჰამლეტის შვილი, ეთერ ამისულაშვილი, ქვემო ქართლში პრეზიდენტის რწმუნებულის დავით კირკიტაძის ადმინისტრაციაში მუშაობს. პატივსაცემ ამ პარტიას დამთავრების ხელმძღვანელობას. ეგაც არის ჩემი ახლობლები მუშაობენ შემით. ახლოს არ ვარ. ჩემი შვილი მუშაობს მაგათ იმაში რა ქვია. Sektorchi. Ta akhlo blom vak zalyan ta zalyan beri chem samegor mushaos matpartiashi da. Akhna gogo tkveni khamshili rakhia tkven kalishvili. Eteri amsloshi. Eg rayon organizatsiashia? Ara, gubernatoris tanashimsi. Valodia Turmanauli Akhmetashi tskhovrobs. Ambobs rom natsionalur mozdraobas danazogidan 43000 lari shezira. Gamarjobas. Valodia prezentdebit, kho? Gamarjobas. შეკითხვები გვაქვს თქვენთან. რუსია საქმე და თქვენ რო გადარიცხეთ ნაციონალურ მოძრაობაში 43000 ლარი. მაგასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ რომ კომენტარი გააკეთოთ. Ну რა კომენტარი მინდა მაგაზინი. ის ხონდა დანაზოგი ჩემის. ახლა 43000 ლარი თქვენი დანაზოგი. თქვენი დანაზოგი როგორი ხო? სალაროს სიგნალებს გაჩვენებით რამდენი აქვს. თურმანაული მძღოლია. მას საკუთარი ავტობუსი აქვს. მისი თქმით 43000 ლარიც მძღოლად მუშაობით დააგროვა და მერე არჩევნების წინ ნაციონალურ მოძრაობას აჩუქა. ისიც რა არის თქვენ არანაირი შემოსავალი არ გაგაჩნიათ არაფრიდან. რატო არ გამაჩნია ავტობუსი სამაგდა? ავტობუსი ძიახ და ავტობუსით რომ მოძრაობთ იქიდან გამომდინარე და იქიდან დაგიგროვდათ 43000 ლარი. რა ზოგი იქიდან ზოგი იქიდან. ბატონმა ვალოდიამ აგიხსნა, რომ ძღოლს, რომელიც მუშაობას არ დაიზარებს, სრულიად თავისუფლად შეუძლია იმდენი ჟოვნოს, რომ ფავორიტ პოლიტიკურ მოძრაობას 43000 ლარი აჩუქოს. ჩემი მქონდა კაცო, მაგის ზედავატირე მაგისა. მუშაო მთელი ცხოვრება. მესმის, საკუთარი ავტობუსი მაქვს, საკუთარი ავტობუსი. ბათუმში რომ მივდივარ, არა, რომ მივდივარ. ერთ დღეს წავალ, მეორე დღეს მოვალ, დაუშვათ, ჩავიყვანე ექსკურსია, დავტოვე და მეორე დღე ჩავიდე. 2000 მაინც ფულს მოძლევენ. დაუშვათ. სამასვალით გავდივარ. იქ არ ამაქვს სამუშაო, იქ ამუშაო. რა ვიცი, აბა საიდან 43000 ლაპარაკი ბიჭი, ეგ ფული 43000 ფული არ მიგაჩნია? ფულია მაგის ზედავარ. ვალოდია თურმანაული სოციალურად დაუცველთა ბაზაშია დარეგისტრირებული და მას მინიჭებული აქვს 95340 ქულა. არა, კიდე რა არის, თქვენ დარეგისტრირებული ხართ სოციალურად დაუცველთა პროგრამაში. ანუ სახელმწიფოს განითხოვით, რომ სოციალურად დაუცველი ვარო. ვინა თქვენ? დარეგისტრირებული ხართ, აგერ არის? Ну, გეკადრიო. სანაწერი. ვალოდია თურმანაული, გვაქვს 95340 ქულა. არა გენეცოდი, მე არავითარი განცხადება არ შემიტანია, არც არავისთვის მეთქვია დახმარება. იზღა დაგვრჩენია ვთქვათ, რომ ქართველი სოციალურად დაუცველი ყველაზე მდიდარი სოციალურად დაუცველია მსოფლიოში. თურმანაული მიიჩნევს, რომ 43000 ლარი იმდენიც არ არის, რომ სალაპარაკოდ ღირდეს. 43000 იმაგეზე დავატირე, რა არის სალაპარაკო? 24 ვიყიდი ერთხელ 35000 მივიც მაგეზე დავატირე. მანეთ. ო მანეთი აბა მარა. ვალოდია თურმანაული სიძე ვაჟანას ყიდაშვილი ახმეტის გამგებლის პირველი მოადგილეა. ამ საშარო საქმეში ბატონი ვალოდია შესაძლოა სიძის ხათრით გაეხვა. ვაჟა ხან შეიძლება სამი თვე გავიდეს, რომ ჩემთვის ვერ მოიცავს და მე იმისთვის ვერ მოიცავ. კაი. ყარაგონია ვისმის რომ ვაჟას ნაჩუქარი მქონდა ის ფული. ზურაბ ფილაშვილიც ახმეტელია. მან ნაციონალურ მოძრაობას 45000 ლარი შეწირა.
ბატონო ზურაბ რა არის თქვენ გადაიხდი 55000 ლარი. დაე. შეგაიჩ თქვენ 55000 ლარი. ეს ინფორმაცია საჯარო. საჯარო ინფორმაცია არის. არა, მე ცოტა მეტის რა გადაიხდი თქვენ შექსი. ზურაფილაშვილის ვაჟი ყვარლის პოლიციის უფროსის მოადგილეა. იგი თანამდებობის პირთა დეკლარაციას ყოველწლიურად ავსებს. მას მითითებული აქვს, რომ გასულ წელს მისმა ოჯახმა 32000 ლარი მიიღო, ხოლო მართველ პარტიას 45000 ლარი შეწირეს. ეს 55000 ლარი როგორ გადაიწყეთ, თქვენი შვილი არის საჯარო პირი, ყვარლის პოლიციის უფროსის მოადგილე, რომელიც ყოველწლიურად ავსებს დეკლარაციას. თქვენ საერთო ჯამში ჰქონდათ ხელ ოჯახს 32000 ლარი შემოსავალი. წინა წელს დანაზოგიც არ ქონია თქვენ. ანუ ეს 50 მითითებულია დეკლარაციაში. ზურაფილაშვილმა გვითხრა, რომ მან დედისეული სახლი და 150 ცხვარი გაყიდა და მიღებული შემოსავალი მთლიანად ნაციონალურ მოძრაობას გადაურიცხა. მე სახლი გავყიდე, ხო, წელს გავყიდე სახლი, მამაპაპისეული სახლი, დედა გარდამეცვალა, გავყიდე ეს სახლი, ორსაფრენ სახლი, გადადით და ნახეთ. ახმეტაში 55000 ლარი. ცოტა მეტაცაც გავყიდეთ. ცოტა მეტაცაც. რამდენად გავყიდეთ? რა თქვენი სახლი როგორ გავყიდეთ? არაფერი არ არის. რა თქვენი სახლი? აუცილებლად გითხრათ? ტორგიცაც ხვალდა ცხარი და 150 სული ცხარი გავყიდეთ. 150 სული ცხარი ტორგიც აყვა გაშებული და ახლა მაისში მანა წავიდე და მანა გავყიდეთ. სამჯერად გავყიდეთ. უფლება რა მაგავდო? როგორ არა? აბა მაგალ გეუნები. არაბები და ისინი დაჩალიჩუბი მათ არ გავყიდეთ, გავატანეთ ჩვენ თათრებს. თუმცა აღნიშნული სახლი საჯარო რეესტრის მიხედვით ჯერაც ზურაფილაშვილს ეკუთვნის. ამის მიზეზად გვითხრა, რომ ყიდველი თურქეთში წავიდა და სახლის გადაფორმება ვეღარ მოასწრო. ჩვენი შვილი ხო არის საჯარო სამსახურში? პოლიციის მოადგილე საჯარო სამსახურშია და ანუ ისწრება დეკლარაციას აფეთქვის ბოლოს. რა რა არ შეასო ჩემო შვილო ან ხარი? არა, თქვენ რომ ამბობთ სახლი გავყიდეთ და ვინ ახლა? ეხლა გავყიდე კაცო. ეხლა გავყიდე 2-3 თვე ის კაცი წასულია თურქეთში ბიზნესმენია. იყიდა ის ჩემ ფული მოუცა და წავიდა თურქეთში. გადადით და ნახეთ რა ჩემს სახლს. დაცლი მაქვს სახლი ცენტრი და რა. არა, გავყიდეთ ის ფული ადექი და შეიტანეთ ნაციონალურ მოძრაობას. ეგ ჩვენი საქმე რა იყო? ის ფული შევიტანოთ, სხვა ფული შევიტანოთ, თქვენ რასაკე? სხვა ფული არ ქონდა. როგორ მე მქონდა კაცო, ცხრე მეყავდა და გავყიდე გიცხარი 150 წული ცხო. გივიშაშიაშვილი ზურაფილაშვილის მძახალია. მისი შვილის სიმამრი. მან ნაციონალურ მოძრაობას 60000 ლარი შეწირა. ბატონ გივის 2004 წლიდან მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ფინკას ვალი აქვს და მიწის ნაკვეთიც დაგირავებული აქვს. 60000 ხარ გაქვს ცესხი აღებული ხო? ცესხი აღებული. ცესხი აღებული ხო? მე ცესხი მაქაღებული თუ ისა მოხე ეგ არის ჩემი. არა, ეგ არ არის საქმე, რომ არა, ანუ 50000 ლარი რეალურად თქვენი ფული იყო, ეს რო შემოწირულობა გაგიწევთ. ეგეც ჩემი საქმეა. ეგეც ჩემი საქმეა. ჩემი იყო, ხისი იყო. ეგ არ არის საქმე. ზურაფილაშვილი სადაა ფული? ანუ მოს. აა, ზურა მე ვეხმარები იქით. მე ვარ სიმამ. მე ვეხმარები იქით და იმას რა უნდა მოეც? აა. ხო რომელი ბანკიდან გადაიწყო? არის ფოლები ახული შევედი გამოედი, ხო არაფერი არ არის. რატო? არაფერი არ იცი იმას. არა, კი არის. მოდი ჩემი შვილის ტოლები ხარ და არაფერი არ არის. კარგი. ა სესხის თანხარამდენი? ხო. სესხი. ხო არა. სესხი ახლა 1000 სესხი მაქვს მიღებული და რომელს მეუნე? აი, ჩვენ ნახეთ. ფინანსურობისაც აღებული მაქვს. კი, ბევრი მაქვს აღებული. ვენახები მაქვს და აღებული მაქვს. აი, ფინკაში რამდენი? ფინკაში აღარ მაქვს, ბევრი მაქვს აღებული. რამდენი? ჩემი შვილები ხელისუფლებაში მუშაობენ. დია. ჩემი ახლობლები მუშაობენ ხელისუფლებაში. მე თემ დღე გამოსნება ჩემი ვუშაო ამ ხალხთან ამის გვერდზე. ზურაფილაშვილი ახმეტის გამგებლის კობა მაისურაძის დისკმარია. იურისტმა დავით გაბრიჭიძე მოიკვლია, რომ ნაციონალურ მოძრაობას ზურაფილაშვილის ბიძა ნუგზარ მაისურაძეც 52000 ლარით დაეხმარა. ნუგზარ მაისურაძე არის ახმეტის გამგებლის კობა მაისურაძის ახლომაცა ბიძაშვილი. საერთო ჯამში ბატონი ზურაფილაშვილის პოლიციის თანამშრომლის ოჯახის წევრებმა და ახლონაცებებას მამამ სიმამრმა და ბიძამ 167000 ლარი შეწირეს ზეთიან ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ ინტერვიუსთვის ყვარლის პოლიციაში ზურაფილაშვილის შვილს, ასევე ზურაფილაშვილს მივაკითხეთ. მორიგე პოლიციელი მას შიდა ტელეფონით დაუკავშირდა. ჯერ არ ცალია და დაელოდეთო, გითხრა მან. ბატონ ზურაბ, თქვენთან არის მოსული ერთა BTV სტუდიიდან, მაგრამ არ ვიცი BTV სტუდიიდან რა და ამიტომ ზურაფილაშვილის ინტერვიუსთვის მოსაცდელ დერეფანში 2 საათი ველოდეთ, თუმცა უშედეგოდ.
გასპელმა ჯემალ ბექაურმა ნაციონალურ მოძრაობას 35000 ლარი აჩუქა. მისი საცხოვრებელი ბინა ბანკში იპოთეკით არის დატვირთული. ჩვენ მას სამსახურში მივაკითხეთ. ბექაურმა გვითხრა, რომ ბანკში სახლი მეგობრის ვალის გამო დააგირავა. ბატონო ჯემალ, გამარჯობა. 35000 ლარი თქვენ გადაიცით. რა? 35000 ლარი. თქვენ მიხარ? ბიტივის სტუდიიდან ჟურნალისტი. რა, მას გადავწე შეიძლება. თქვენ გაქვთ ის ამდენ შემოსავალი რომ გადაიცით, ხო? კი, ყველა მაგრამ და ბინა რო პოთეკით არის დატვირთული. მინა მეგობარსა თხოვა მეგობარმა და მეგობარის გულისთვის შევდი. გაქვთ ხო იმდენი შემოსავალი რომ 35. რა, რა, საქმე. ხელფასის დანაზოგი და აი მე ძალიან ხოთ რა, ჩემი პირად საქმეა და თქვენ არაფერი არ მისაქმეა და მე კიდე გითხრათ რომ ნამდვილად ვერაფერს ვერ მიგეთ. გამაი 35000 თქვენი პირადი დანაზოგი იყო? კი, ჩემი პირადი გულია. სესკი არ მიდია, სესკი მეგობა სახლი ჩაუდი, ახლა. ხო, არა, როგორ არ შეიძლება მაგაზე კი არ გედავებით, კაცო. სესკი არ შეხიავდი, არაფერს. არა, სესკი არ გეუბნებ, მაგაზე არ გედავებით, მე მაინტერესებდა ეს 35000 ლარი წარმომავლობა, ხო? ჩემი გულია. და თქვენ ეხლა თუ სისტემატიურად ფინანსებს ხოლმე? აი, არ ძალია რა დედას გივიქცები რა. მაგ შემოსავალი რა იმდენი რა, იმაზე მეტი მაქვს კიდე რა. სულ გიჟი არ ვარ გადავყარო რა. სხვა ბინებიც მაქვს, 4 ბინა მაქვს. კომპიუტერში არ ჩანს კიდე ახალი სხვა ბინები მაქვს, მაგრამ არა მაქვს ახალი დარეგისტრირებული და არ ჩანს ეს სხვა ბინები. ზღვაზეც არ მაქვს ახალი, თბილისსა მაქვს და კიდე სამი სახლი მაქვს. ერთ-ერთი რომ ჩამოვიდო რა მოხდებოდა? არც არაფერი არა, რადგან ამდენი სახლი გაქვს, ესე იგი მართა кай შემოსავალი გაქვს, ხო ბუნებრივია. ნამდვილად მაქვს. ოღონდ გაიწოდდა ეს 50000 დოლარი ჩემი საკუთარი მანქანაა, რა იცი ესე მეტყვი. მაგ შემოსავალი ხარ. რატი კაკაბაძემ ნაციონალურ მოძრაობას 25000 ლარი შეწირა. იგი ხან მამასთან ათევს ღამეს, ხანაც ბებიასთან საბურთალოზე. იგი მადნეულის კონტრაქტორი კომპანიის Crossroad Trading-ის დირექტორი გახლდათ. თუმცა როგორც მამამისმა მიხეილ კაკაბაძემ გითხრა, მის კომპანიას ამჟამად მადნეულთან კონტრაქტი გაწყვეტილი აქვს. გამარჯობა. რატი კაკაბაძის მამა ხარ თქვენ? მე ვარ. რატის ვეძებთ, რატის ნახვა გვინდა და მისამართი ესაა აქ მითითებული და. და კი. და კვარცითთან და მადნეულთან აქვს შეხება მის ფირმას? ისე ქონდა? ისე არა, კი, მაგათემსახურებოდა. მაგათემსახურებოდა. მაგათემსახურებოდა ამ წუთში უბრალოდ მაგ ვარი უთხეს მაგათ და წამოვიდნენ ახალ ფირმას. თავისი ბინა რადგან არ აქვს, კარგი შემოსავლები არ აქვს ესე იგი, ხო? დიდი რაღაცა აღაბარია. ანუ ცოტა აქვს შემოსავალი. ხალე, რაღაცა სხვა არა. დიდი რაღაცა ისეთი არა, ხო, მშიერი არა, მაგრამ ხო მაძღარიც არა. თქვენ იცით რომ თქვენმა შვილმა 25000 ლარი გადაურიცხა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, იცით ესა? მოდის. აი ახლა ხან. არა ხარ საქმის კურსში, ხო? მაგის ფირმამის გადაურიცხა 25000. არა, თვითონ. თვითონ არა, ხო, თვითონ მასურულებელი დირექტორია და ანუ შემოსავალი ჰქონდა ამდენი რო ამდენი ამ ხელათანხა გადაერიცხა. იმას ფირმას ეკნება შემოსავალი. გურამ ჟივიძეს კასპში ვალუტის ჯიხური აქვს. მან ნაციონალურ მოძრაობას 56000 ლარი გადაურიცხა. ჟივიძის მთელი ქონება სახელმწიფომ დააყადაღა. საგადასახადო გირავნობა როადებს ფოსტას ქონებას საგადასახადო ინსპექციის მიერ 2019 წელს. არანაირი გირავნობა, არა, გირავნობა იყო უბრალოდ საგადასახადო და ცოტა იყო და დარჩენილი და უცბად მომხსენი სადა გადავიხადე. გურამ ჟივიძე კასპის გამგებლის კახა ხაჩირაშვილის მამის მეგობარია. კახა ხაჩირაშვილი გლდანში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატის ნიკო ხაჩირაშვილის ძმა. კახასთან ახლოს ვარ ჩემი. კახა? აი ამ ხელმძღვანელობთან. კახა ვინა? შირი ვინაა გამგებელი? მამამისთან უფრო კახას. მე და მამამისი მეგობრები. დაღდა მეგობრები. ვინ არ გავა ისე რომ სუპრაზი არ ვიდნენ და ორი არ ამჭა. მე და კახას უბრალოდ ჩემგან. მე ძალიან ახლოს ვარ დღეს აი ფატარაობიდან ერთთავად გავდივარ. კახას ხო? ნიკო ხაჩიაშვილისა და ჩვენი კახა ხაჩიაშვილის მამა. გურამ ჟივიძემ გვითხრა, რომ თანხა, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას შეწირა, მას არ ეკუთვნოდა. თხოვეს და გადარიცხა. რეალურად ხა ამ ქონეს. ვიცი როგორ ხდება, რანაირად ხდება. რო თხოვეს და გადარიცხა. რა პრობლემაა? ო, რა არის, ოქაცოდი რა. გავგებ. ო. კახი ბიჭიკაშვილი კასპის რაიონის სოფელ ხოვლეში ცხოვრობს. მან ნაციონალურ მოძრაობას 50000 ლარი შეწირა.
ჩვენ მას სახლში მივაკითხეთ. გამარჯობა. ბატონ კახი, შეკითხვა გვაქვს თქვენთან. თქვენ გაქვთ 50,000 ლარი გადარიცხული ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე. ამდვილად ესეა, ხო? და ეს თანხა საიდან მოიტანეთ? იმიტომ როგორ ამ თემაზე ბიჭიკაშვილმა კამერასთან საუბარი არის ურვა, ამიტომ ჩვენი სფარულად ჩავწერეთ. ის ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლების ნდობით სარგებლობს და პარტიის ანგარიშზე გადასარიცხი თანხაც ამიტომ მისცეს. ვინ მოგცათ ეს პული? ვინ ქოვათ? ეხლა რა თქმა უნდა, მას ლაპარაკები და ისა რა რა რასაც ვისმენ. კასპელია? რა მნიშვნელობა? როგორ არა? ეჩენს გარგაიცი ის გარგაიცი რომ თუ არ წახვიდი რა მოდი მომეცეს იქოც ციციან რო ვთქვათ ვინი ვინ ადამიანს წარმოადგენდა ალასაც ყველგან დიდია. კასპელმა ინდივიდუალურმა მეწარმემ პაატა გაბოძემ ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე 60,000 ლარი გადარიცხა. მან ინტერვიუზე უარი გვითხრა. მოიმიზეზა ნაციონალურ მოძრაობას რომ ფული გადაურიცხა, ის სხვა პაატა გაბოძე არისო. ეს გაბოძე პაატა სხვა იქნება, ტელეფონი გაბოძე პაატა. აბა თქვენი ინდივიდუალური მოძრაობა. ჩვენ ნომერიო თა და სხვა. ცენტრო. მე პროგრამი გითხრათ კიდე. ეს აშკარაც თქვენ გასა. მე გავს. გაბოძეს საჯარო რეესტრიდან ამოღებული მისი პირადობის მოწმობის ასლი ვაჩვენეთ და ამის შემდეგ აღიარა, რომ 60,000 ლარი მართლ პარტიას მართლაც მან გადაურიცხა. აბა რა გაინტერესებს? ანუ ვინ ყოფილი ხარ? 60,000 ლარი რო გადარიცხეთ პატრიონალური მოძრაობის საინტერესო რა არის თქვენ? საინტერესო ის არის, რომ ეს თანხა ირადა თქვენი იყო, თქვენი სრული გადარიცხეთ, ვინმე დაგაძალა? გადაძალება, ახლა დაძალება რა. ხო, თუ როგორი იყო სრული განიცდათ რომ დახმარებით? როგორი იყო, როგორ გითხრათ, რა ვიცი რა. რა ვიცი, როგორც იყო ახლა რა საჭიროა ახლა მაგერზე საუბარი, რა ვიცი. მე გონი ზედმეტია. ძალიან დიდებოდიში რა, მეჩქარებას დამეგობებია. ამ სახლის მეპატრონე ზურაბ ნონიაშვილია. იგი აქ მეუღლესთან, შვილებთან, მშობლებთან და დასთან ერთად ცხოვრობს. მან ნაციონალურ მოძრაობას 53,000 ლარი გადაურიცხა. ნონიაშვილები სახლში არ დაგხვდნენ. ჩვენ მისი ბიძა და ბიცოლა გვესაუბრნენ. ნათესავია? მაზრიშვილია, მაგის იმამა და ჭაი ჩემი ქმარი ძმები არიან. და იმიტომ მე კი არ ვიცავ, მაგრამ მე გეუბნებით რომ მაგას იმის საშუალება ნამდვილად არ აქვს, რომ მაგას საკუთარ ფული სადღაც გადაერიცხა რა. არა, არა, შვილო. ვიღაცამ რაღაცა ამის თარგებულა ან რაღაცა ნაციონალებს გადაურიცხაო ფულიო? დია. რამდენიო? 53,000. შენ შემოგებლე რა. 53,000 რა წავედა და საქსე კიდე დაჭუროსა. თე თავი მომა საქს დადაგდებ და იმი ბარგის რო. ვაიმე, გაგიჟდება ბიჭიკო. არა, რა. აკაგილო, საერთოდ არა, დამბიჯერე. ეგ არის დამბიჯერე თქვენ რომ როგორ ეგ რასაც თქვენი ძახი თუ ვიღაცამ ვიღაცის სახელი და რაღაცა გააკეთა, რომ აი მე ჩემი სახელი თქვენ მომეს და გადავგიე, ეგ არ ვიცი, მაგრამ ზურას მაგის საშუალება ერთის $200 მარტივს ვიღაცას ეგ თქვენი ნახობელი არ არის, მაგრამ ნაცავთ მოკვდება და უთulis და უთulis ბავშვი მინდა წავიყვანო გორჯომში და უგუნდ გამიგზავნე ფული არა. გურამბეკაური სოციალურად დაუცველად არის დარეგისტრირებული. მისი სახლი პროპრედიტ ბანკშია დაგირავებული. საქართველოს ბანკშია დაგირავებული კასპში საკოლმეურნეო ბაზართან მდებარე მისი შენობაც. მან კი ნაციონალურ მოძრაობას 55,000 ლარი აჩუქა. ჩვენ მას ტელეფონზეც ვესაუბრეთ და პირადადაც. სატელეფონო საუბრისას გვითხრა, რომ ნაციონალურ მოძრაობას სხვისი ფული გადაურიცხა. თხოვეს და გადარიცხა. 2 აგვისტოს აქვს გადარიცხული 2012 წლის 2 აგვისტოს 55,000 ლარი. კი ბატონო. იახტა. კი ბატონო. ანუ ეს ეხლა ამდენი შემოსავალი გაქვთ თქვენ? ნახე შემოსავალი ზოგი დახმარება, ზოგი რავით. თანხა თუ კონდოთ 55,000 ლარი სესხი რაში დაგჭირდათ? აი, თანხა უკვე გადადებული იყო, თანხა უკვე გადარიცხული.
გადარიცხულიყო, ისე იყო, რა თანხასიო, არა, პარაფერში აღარ ითვლებოდა. აა. უნდა გადარიცხულიყო. თქვენ ნაციონალებზე გაქვთ ხო ეს გადარიცხული? კი, კი. ანუ ეს მოგცა ხო ამდა გთხოვათ გადაგერიცხათ. ხო, რა თქმა უნდა, ხო შემოწმება გავაკეთეთ. კონტროლის პალატა თავის სასამართლოებით, პროკურატურით და ყველა ორგანოთი, რომელსაც კი შეუძლია რაიმეზე გავლენის მოხდენა საარჩევნო გარემოზე, მთლიანად ექვემდებარება მიხეილ სააკაშვილს და მის ნაციონალურ მოძრაობას. აქედან გამომდინარე, ლაპარაკი იმაზე, რომ საერთოდ მიახლოებულიც კი იყოს საარჩევნო გარემო თანაბარ პირობებთან, არის სრულიად ზედმეტი. Let's go.